ახალციხის მერიას ზუსტად მესამე როცა მივმართე, მაშინ მომწერეს, რომ 2020 წლის 16 იანვარს გავეცი მშენებლობაზე ნებართვაო. თუმცა მე ამ ამბის შესახებ მერიასთან მიმოწერა დაწყებული მქონდა უკვე დეკემბრიდან. ანუ, როდესაც ახალციხის მერიამ რეალურად მშენებლობაზე ნებართვა გასცა, აქ უკვე მამუკა მიქელაძის ბენზინგასამართლის სადგურის ნაწილი აშენებული იყო. თუმცა ყველაზე მთავარი ის არის, რომ როდესაც ახალციხის მერიამ ნებართვა გასცა, ამ დროს უკვე აქ აშენებული ეს ნაწილობრივ აშენებული შენობა ფარავდა და ამ წუთშიც ფარავს სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ ორ მიწის ნაკვეთს და ამასთან ერთად მამუკა მიქელაძის საკუთრებაში არსებულ თუმცა ყადაღა დადებულ ფარს.